ნაციონალური მოძრაობის წევრების სკოლების მოსწავლეთა მშობლებს აფრთხილებენ, რომ მათ უფასო დარიგებულ ნახმარ სახელმძღვანელოებში წლის ბოლოს თანხის გადახდა მაინც მოუწევთ. ეს ბრალდება უარყო განათლების სამინისტრომ და კიდევ ერთხელ დააზუსტა, რომ წიგნები უფასოა და მშობლები მხოლოდ მათი დაზიანების შემთხვევაში იხდიან თანხას. ექსპერტები კი ამბობენ, რომ ნახმარი სახელმძღვანელო მალე ზიანდება და ზარალის ანაზღაურებაც გარდაუვალი გახდება. ახლა რამდენიც არ უნდა იდავო მხარეებმა, სასწავლო წლის დასრულებამდე ეს დაპირისპირება აშკარად მკითხაობას გავს. დასაძინებლად არ მიდიხარ და ინტერესთა მატისი, მაგრამ სკალე პერისულაც არაპირებდა თავის ოთახში წასვლას. ერთი წელია მეოთხე კლასელი ლუკა აღაპიშვილი ქართულ ენასა და ლიტერატურას უფასო სახელმძღვანელოთი სწავლობს. მოსწავლეებს სახელმძღვანელოების საჩუქრად განათლების სამინისტროსგან სასწავლო წლის დასაწყისში გადაეცათ. თუმცა საპარლამენტო უმცირესობაში ამბობენ, რომ მშობლებს თანხის გადახდა ნახმარ წიგნებში წლის ბოლოს მაინც მოუწევთ. მშობლებს მოუწევთ არა ახალ წიგნებში გადახდა თანხის და მათ შულებს დაურიგდებათ წიგნები, არამედ წლის ბოლოს და ეს არის სულად უცნაური პროექტი, როდესაც ძველ წლებში ახტევინებენ მშობლებს თანხებს. ბრალდებები დღეს ტელეკამერების წინ უარყო განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა. თამარ სანიკიძე ირწმუნება, რომ სახელმძღვანელოები უფასოა და მომავალ წელსაც ასევე იქნება. წიგნები იქნება უფასო, პროგრამა გრძელდება და როდესაც ასეთ განცხადებებს აკეთებენ, ცოტა მე მგონი უნდა დაფიქრდნენ და შემდგომში კითხვებზეც პასუხები უნდა ქონდეს. ძალიან არასერიოზულია ასეთ განცხადებებს მშობლებს სახელმძღვანელოში ფულის გადახდა იმ შემთხვევაში მოუწევთ, თუ წიგნი დაზიანებული იქნება. ასე განმარტავს 57 სკოლის დირექტორი სახელმძღვანელოში თანხის გადახდის საკითხს. მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც ვანდალიზმით არის დაზიანებული წიგნი, ვანდალიზმით საქმე, ამ შემთხვევაში ხდება მშობლის მიერ წიგნის ყიდვა და ანაზღაურება. წიგნის ღირებულება რაც იქნება, ალბათ ეს. ზოგადად სახელმძღვანელოებისადმი დამოკიდებულება არის ინდივიდუალური, მაგრამ თითოეულმა ბავშვმაც, არა მხოლოდ ოჯახმა და ზოგადად მშობელმა, უნდა რა თქმა უნდა წინასწარ გაითვალისწინოს, რომ შემდეგი სასწავლო წლისათვის აუცილებლად გადაეცემა ეს სახელმძღვანელო სხვა მოსწავლეს, ამიტომ აუცილებლად უნდა მოეპყროს 17 ყურადღებით, აუცილებლად უნდა გამოიყენოს სახელმძღვანელო, მაგრამ არ უნდა მოხდეს მისი მიზანმიმართულად დაზიანება. შეიძლება ვთქვათ, რომ ბოლოს მიღებული პროდუქცია, რომელიც ასე ვთქვათ უფასოა, განწირულია ადვილად დაზიანებისთვის, ადვილი ცვეთისთვის. მოსწავლეები განწირული არიან იმისთვის, რომ თუ მასწავლებელმა არ გაუღეჭა და დაწვრილებით არ აუხსნა, მაშინ ისინი თავისით ამ მასალას ვერ წაიკითხავენ. უფასოდ დარიგებული სახელმძღვანელოები უხარისხოა და ადვილად ზიანდება. ასე აფასებს ექსპერტი გიანოზაძე არსებულ სახელმძღვანელოებს. თუმცა ეს ერთადერთი შენიშვნა არ არის. ექსპერტი ამბობს, რომ ხარვეზები აქვს შინაარსობრივ მხარესაც და ფაქტობრივად ყველაფერი თავიდან უნდა გაითვალოს. გასაკითხია კიდევ მასწავლებლების შრომის დამძიმება ან მათი გულაცრუება ან უკონტროლო სიტუაცია ისეთ საკითხებში, როგორიც არის შავი ტირაჟების ბეჭდვა და ასე შემდეგ. აი ეს ყველაფერი მისახედია, იმიტომ რომ ეს ყველაფერი უკვე გადადის კრიმინალში. უფასოდ დარიგებული სახელმძღვანელოების სასწავლო წლის დასრულებისთანავე აღირიცხება. განისაზღვრება მათი დაზიანება და ცვეთის ხარისხი. სასწავლო წლის დასრულების შემდეგ კი სკოლის ბიბლიოთეკებში შემდგომი მოხმარებისთვის გადაინაცვლება.